საკადრო ცვლილებები გარდაბნის მუნიციპალიტეტის გამგეობაში ახალი გამგებლის გოჩა ჯამარაულის განცხადებით მოხდა მისი მოადგილებისა და სამსახურის უფროსების შეცვლა. ჯამარაულის განცხადებით ის მუნიციპალიტეტში არსებული პრობლემების მოგვარებას ახალ გუნდთან ერთად გეგმავს. ახალი მოადგილეები არიან, დაგვჭირდა ერთი მეორე მოადგილე, რომელიც ახლა ცოტა ხანში გავიგებთ, ვინ იქნება სამსახურის უფროსები, ეს არის ახალი სახეები, ახალი მონდომი, სარტიჭალას მარტყობს, ახალ სოფელს, ვაზიან და სამგორს. აკეთებ რომელიც დაფინანსდება MGF-ი აფინანსებს, რომელიც 6 მილიონამდე არის და ეს იქნება წყალი არა აქვს. მაგალითად ახალ სამგორს ორ სამ დღეში ერთხელ აქვს და იქნება მე ეს პროექტი რომ განხორციელდება და დაიწყება, იმედია რომ წელს დავიწყებთ ამას და იქნება ეს 24 საათიანი წყალმომარაგება.